ეს არის ფერმის მეორე ნაწილი, რომელიც უკვე ადამიანებზე არის ადაპტირებული. ეს არის ჩვენი რაღაც სათავსოები, რომლებიც ზოგი ეს დონაციებით არის, ზოგი ზედმეტობით არის შეძენილი, იმიტომ რომ კარვებში ვრჩებით ძირითადად ზაფხულის განმავლობაში. სამუშაო სივრცეც ეს არის ჩვენი ოფისი ძირითადი. კვილიჯ ჯორჯია, ესაა თქვენი სახელი, ხო? კი, ეს არის ჩვენი სახელი. ეს პროდუქტები თქვენი მოყვანილია? კი, აქ რა პროდუქტებიც არის, ყველაფერი ჩვენი მოყვანილია. საკმაოდ ადრე ვდგებით, რისხივებთან ერთად ძირითადად. სავორქშოპო სივრცეს ვეძახით, ეს არის მიწანამჯის ტექნოლოგიით გაკეთებული რამოდენიმე ტესტი. დასკვნების გაკეთების საშუალებას გვაძლევს იმისთვის, თუ როგორ შეგვიძლია თერმულად დავათფოთ ეს ტერიტორია, ისე რომ ადგილობრივად მოპოვებული მიწით მოვახერხოთ ამ ტერიტორიის საცხოვრებელ სივრცედ გარდაქმნა. და თქვენ რასაც ხედავ, საკმაოდ საერთაშორისო კომუნა ხართ, ანუ ძალიან ბევრი უცხოელი არის თქვენთან ერთად. ეს აუროვილი თავის მხრივ არის ერთ-ერთი ყველაზე ძველი ეკოსოფელი, რომელიც არის ეკოსოფლების საერთაშორისო ქსელის წევრი, ეს Global Eco-Village Network-ი და 2 წლის წინ თვითონ ჩამოვიდნენ, გვიპოვეს ესე ონლაინ და ჩვენც გავხდით საერთაშორისო მოძრაობის წევრი.